თუ შეგიმჩნევია, რომ როდესაც წყვეტ კონტროლს და გაუშვებ მომენტს, ის თავისთავად ეწყობა შენი ჩარევის გარეშეც. არა იმიტომ, რომ შეწყვიტე მოქმედება, არამედ იმიტომ, რომ შენი ზედმეტი ჩარევით ხელი არ შეუშალე მას განხორციელებაში. შეწყვიტე კონტროლი. მიეცი სამყაროს შენზე ზრუნვის საშუალება. მან შენზე მეტი იცის და შენზე უკეთ ხედავს ყველა გზას. ანდე შენი ცხოვრება და მაშინ ყველაფერი თავისთავად დალაგდება. გისურვებ უსაზღრო ბედნიერებას.